ქვეყნის გარედან საქართველოში პოლიტიკა არ უნდა ფინანსდებოდეს, განაცხადა პრემიერ-მინისტრმა გრანტების შესახებ კანონში შესატან ცვლილებებთან დაკავშირებული კითხვის საპასუხოდ. მისივე თქმით, ბევრი საკითხი იყო დასაზუსტებელი, რასაც პარლამენტში ინიცირებული კანონპროექტთა პაკეტი მოიცავს. ბევრი რამის დაზუსტება იყო მნიშვნელოვანი და აუცილებელი, გამომდინარე იქიდან, რომ კონკრეტული ადამიანები ცდილობენ ხვრელების პოვნას არსებულ კანონმდებლობაში და ასეთი გზით საქართველოში პოლიტიკური პროცესების დაფინანსებას. რა თქმა უნდა, ქვეყნის გარედან საქართველოში პოლიტიკა არ უნდა ფინანსდებოდეს და ზუსტად ამ იდეას ემსახურება ის კანონპროექტების პაკეტი, რომელიც დაინიცირდა პარლამენტში და რომელსაც იღებს საქართველოს პარლამენტი. სისხლის სამართლებრივი ნორმები არ განარჩევს პოლიტიკოსებს და არაპოლიტიკოსებს. აქ საუბარია საქართველოს მოქალაქეებზე, რომლებიც შესაბამის ქმედებას ჩადიან. მე ვერც ერთ გვარზე ვერაფერს გეტყვით, გვარებთან დაკავშირებით გადაწყვეტილებებს იღებს, როგორც მოგეხსენებათ, შესაბამისი უწყება საბოლოო ჯამში გადაწყვეტილებას იღებს სასამართლო.